დღეს ჩვენ განვიხილავთ Brawl Stars-ში ყველა არსებულ ტრიოს და მართლა გავიგებთ მორტის მართლა მოსწონს თუ არა ფრენკი. კი, არ მოგესმა ეს ვიდეო იქნება ძალიან მაგარი და ესეთი ვიდეოებისთვის რო არ გამოტოვოთ, უნდა გამოიწევოთ არხი, დაელაიქოთ ვიდეო და აქტიუროთ ზარის ღილაკი. ასევე მინდა გითხრათ, რომ ვიდეოს ბოლოს იქნება გათამაშება ძალიან მაგარი სკინის თუ Brawl Pass-ის არ ვიცი, ამიტომ ბოლომდე უნდა დარჩეთ და ბოლომდე უნდა უყუროთ ჩემ ვიდეოს. პირველი რასაც გავაკეთებთ არის იმის გარკვევა თუ რომელი ბრაულერები არიან ტრიოებში და რომელი ტრიოები ჯერ არ დასრულებულა. ეს იქნება დიდი მინიშნება იმის შესახებ თუ რომელი ბრაულერები დაემატებიან თამაშ მომავალში. დიდი ხანია ცნობილია, რომ პაული ბრაულერების თავარი დიზაინერია და ქმნის ბრაულერების ტრიოებს, რომლებიც ერთმანეთს უხდება და ცხადი ხდება, რომ თითოეული ტრიო Brawl Stars-ის გასართობი პარკის გარკვეულ ნაწილს ეკუთვნის. ბრაულერების ურთიერთობაზე სასაუბროთში უნდა გავარკვიოთ რამდენიმე გაუგებრობა იმის შესახებ, თუ რომელი ბრაულერები რომელ ტრიოს მიეკუთვნებიან, ასევე რომელი ტრიოები არ არის ჯერ დასრულებული. პირველი ტრიო, რომელიც თამაში დაემატა, იყო ჯერ კიდევ ბეტა ვერსიის გამოშვებამდე და ეს იყო ველური დასავლეთის ტრიო. მასში შედიოდნენ შელი, კოლტი და სპაიკი, რომლებიც ეკუთვნიან კაქტუსების სავსე უდაბნოს გარემოს, ანუ maps და ეს არსებობს Brawl Stars-ში. ეს გარემო ბეტა ვერსიიდან დარჩენილი ყველაზე ძველი ნაწილია და არ განახლებულა. სხვა გარემოებისგან განსხვავებით, როგორიცაა Gem Mine, რომელიც განახდა, რომ უფრო მოერგოს თემატური პარკის თემას. ამის გამო ვარაუდობ, რომ Supercell საბოლოოდ გაუმჯობესებს მას და შესაძლოა დაამატოს შერიფის ოფისი, ან ეშმაკის ბორბალიც, რომელიც უფრო შესაფერისი იქნება თამაშისთვის. ეს ტრიო ერთადერთი იყო, რომელიც დასრულა თამაშის პირველი ბეტა ვერსიის გამოშვებისას 3 წლის წინ. მეორე ტრიო, რომელიც დასრულდა, იყო შამანების ოჯახის ტრიო, რომელიც მოიცავდა ნიტას, ბოს და ლეონს და ეს მოხდა თამაშის გლობალური გამოშვებისას, როდესაც ლეონი დაემატა. როგორც ვიცი, ეს სამი ამჟამად არცერთ გარემოს არ ეკუთვნის, მაგრამ შესაძლოა არც მიიღონ საკუთარი მაპი ან თემა, რადგან ვფიქრობ, რომ ისინი უბრალოდ ოჯახი არიან, რომლებიც Brawl Stars-ის თემატურ პარკს სტუმრობენ. არ გამიკვირდება თუ Brawl Stars-ი მათთვის შექმნის თემას ან არ ვიცი არ შექმნის. ნებისმიერ შემთხვევაში მესამე ტრიო, რომელიც დასრულდა, იყო მეტროპოლისის ტრიო, რომელიც მოიცავდა ბულს, კროუსა და ბიბის, რომლებიც აშკარად ეკუთვნიან მეტროპოლისის გარემოს, ბულის სასადილოთი და მისტერ ბეთის ჰოუმ რან რაიდით. შემდეგი იყო მეკობრეების ტრიო, რომელიც მოიცავდა დერილს, პენისა და ტიქს, რომლებიც ეკუთვნიან დერილის მეკობრეების გემის გარემოს. ვფიქრობ, საკმაოდ აშკარაა, რატომ უხდება ეს სამი ერთმანეთს. ამის შემდეგ კი იყო არკადეების ტრიო, რომელიც მოიცავდა ბროკს, რიკოს და რვაბიც, რომლებიც ეკუთვნიან არკადეების გარემოს, როგორც ამას 8-ბიტის არკადიდან, რიკოს ბაუნს ჰაუსიდან და ბროქის ადგილიდან ხედავთ. შემდეგი არის მისტიკური ტრიო, რომელიც მოიცავს ტარას, ჯინს და სენდის, რომლებიც ეკუთვნიან ტარას ბაზარს. აქ არის ტარას კითხაობა, სენდის ფრინავი ლეიბის ატრაქციონი და ჯინის ლამპების მაღაზია. ურჩხულების ტრიო კი დასრულდა მორტისთან, ფრენკთან და ემსთან ერთად, რომლებიც ეკუთვნიან მორტისის სასახლის გარემოს. აშკარად ეს მორტისის სასახლეა, ფრენკი იქ მუსიკის დასაკრავად მოდის, ასევე ნახავთ ემზის თმის სპრეის ნარჩენებსაც სახლში. შემდეგი დასრულებული ტრიო კი გახლავთ მაინერების ტრიო, რომელიც მოიცავდა დაინამაიკს, კარლს და ჯეკის. და ეს ოფიციალურად დადასტურდა იმ Brawl Talk-ში, სადაც ჯეკი გამოვიდა. ისინი აშკარად ეკუთვნიან Gem Mine-ის გარემოს, სადაც დაინამაიკის როლერ კოსტერია. სპრაუტმა კი დაასრულა უკვე ჯუნგლების ტრიო, რომელიც მოიცავდა როზას, ბის და სპრაუტს. ეს არ არის დადასტურებული, მაგრამ ჯერ რომ ისინი ეკუთვნიან ჯუნგლების ტაძრის გარემოს, რომელიც ახლახან დაბრუნდა თამაშში. ბოლო დასრულებული ტრიო კი არის ჯანქერების ოჯახი ტრიო, რომელიც მოიცავს ჯესის, პემს და ნანის. არ არსებობს მტკიცებულება, რომ ისინი რომელიმე გარემოს ეკუთვნიან, მაგრამ ვფიქრობ აშკარაა, რომ ისინი ეკუთვნიან დაცვის ან საწყობის დაწესებულებას, სადაც ყველა რობოტის ნაწილი და ჰენგარებია მათთვის, რომ იმუშაონ რობოტებზე და ანიმატრონიკებზე პარკისთვის. ჩვენ კი ჯერ კიდევ გვყავს 8 სხვა ბრაულერები, რომლებიც ჯერ არასრულ ტრიოებში არიან, ან იყვნენ. მექსიკური დრო, ელ პრიმო და პოკო, რომლებსაც არ მგონია, რომ რაიმე გარემო ჰქონდეთ ჯერ, მაგრამ ემპერი დაემატათ. ძველი ქალაქის დუო, ბარლი და პაიპერი. ისინი ეკუთვნიან ამ ძველი ქალაქის გარემოს, რომელიც მოიცავს ბარლის ბარს და საჩუქრების მაღაზიას, რომელსაც შესაძლოა პაიპერიც კი მართავდეს. ასევე არის თოვლის სასტუმროს დუო, მისტერ პი და გელი და აც უკვე ჩვენი ლუ, რომლებსაც გარემო არ აქვთ. და ბოლოს არის სუპერგმირების დუო, მაქსი და სერჯი. ისინი ეკუთვნიან სუპერ სიტის გარემოს. მოდი ახლა დადასტურებული ურთიერთობებზე ვისაუბროთ. ახლა, როდესაც საფუძველი დავფარეთ თუ როგორ არიან ეს ბრაულერები დაკავშირებული დროა ვისაუბროთ იმ ურთიერთობებზე, რომლებიც რეალურად დადასტურებულია Brawl Stars-ის საყაროში. სამ ჩვენს თეორიებზე გადავალთ, მინდა გითხრათ, რომ გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ ესეთი ინფორმაციით სავსე ვიდეოები არ გამოტოვოთ. პირველი ყველაზე ცნობილი ურთიერთობაა პემსა და ჯესის შორის. ისინი დედაშვილი არიან, რაც დადასტურებულია Supercell-ის მიერ. არ მახსოვს ზუსტი წყარო, რადგან ეს ძალიან დიდი ხნის წინ ითქვა, მაგრამ ეს დადასტურება ჯერ კიდევ თამაშის ბეტა ვერსიაში
ჯესის დროს იყო. ისინი დედაშვილი არიან, მაგრამ არ ვიცით ვინ არის ჯესის მამა. მეორე ფიქრობს, რომ ბული არის ჯესის მამა, მაგრამ ფიქრობ, უფრო სავარაუდოა, რომ იმის მამას წითელი თმა ჰქონდეს, რადგან წითელი თმა რეცისული ნიშანია და ეს ნიშნავს, რომ თუ ბული იყო ჯესის მამა, ჯესი სავარაუდოდ მუქი თმა იქნებოდა. ნუ ცოტათი მაინც. ანუ შეუძლებელი არაა, რომ ბული იყო ჯესის მამა, მაგრამ ვფიქრო, რომ ისი მამა ჯერ არ არის თამაში. მაქვს თეორია, რომ თუ ის თამაში დაემატება, ის დაასრულებს ძველი ქალაქის ტრიოს ბარლისა და პაიპერთან ერთად. მეორე დადასტურებული ურთიერთობა ლეონსა და ნიტას შორის. ისინი დადასტურებულია, რომ და-ძმა არიან. დარწმუნებული ვარ შეამჩნიეთ, რომ ლეონი ნიტას მოუწოდეს რამდენიმე თავისუფალ ხაზში, მაგრამ ჩვენ ვიცოდით, რომ ისინი და-ძმა იყვნენ ჯერ კიდევ მანამდე, სანამ ლეონს ხოვანი ხაზები ექნებოდა. სუპერსელმა ეფთან ინტერვიუში დაადასტურა, რომ ისინი ნამდვილად და-ძმა არიან. არ ვიცით რომელია უფროსი ან უმცროსი, მაგრამ ის ფაქტი, რომ ლეონი ნიტას მოუწოდებს მისი ხოვანი ხაზით, მეუბნება, რომ ნიტა სინამდვილეში მისი უფროსიდაა, რომელიც პატარა ძმის დაცვას ცდილობს. რაც შეეხება მათ მამასა და დედას, ჯერა რომ ბო არის მამა. არა მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი ერთ ტრიოში არიან, არამედ იმიტომ, რომ მათ ერთნაირი კანის ფერი აქვს და ვფიქრობ, რომ ამ თეორიას უბრალოდ აზრი აქვს. ასევე ისინი გარშემო დადიან ფეხსაცმლის გარეშე, რის გამოც არ არის საჭირო ოჯახის წევრი იყო, მაგრამ მაინც. რაც შეეხება მათ დედას, ვფიქრობ ეს ცოტა გაწელილი ამბავია, მაგრამ ვფიქრობ ეს როლი ბის ეკუთვნის. ბის კანის ფერი, რა თქმა უნდა, განსხვავებულია და შესაძლოა ის ძალიან ახალგაზრდა იყოს, რომ მათი დედა იყოს, მაგრამ ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განვისაზღვროთ მის ასაკს. მე ეს კავშირი იმიტომ დავაყარე, რომ ისინიც რაღაც ცხოველად არიან მოწყობილი. სინამდვილეში მწერად არის ბი, მაგრამ მაინც და ის შეიძლება კარგად მოერგოს ამ ოჯახს. მესამე დადასტურებული ურთიერთობა კი გვახლავს თამაში მორტისის და ემს შორის. ემსის გამოშვებადან სუპერსელმა დაადასტურა, რომ მორტისი არის ემსის ბიძია. ეს ნიშნავს, რომ ემს ერთ-ერთი მშობელი მორტისის ძმაა და ვინ არის ის? ორი სხვა ბრაულერი, რომელიც ურჩხულები არიან. არიან ფრენკი და პოკო და არ მგონია, რომ პოკო ემსის მამა იყოს, რადგან შემდეგი დადასტურებული ურთიერთობა არის ემსის და პოკოს შორის. თუ კარგად დააკვირდებით ემსის ტელეფონს, შეამჩნევთ, რომ პოკო მის თფონზეა. ასევე Brawl Stars-მა ეს სურათი გამოუშვა Brawl Stars-ის პირველ დაბადების დღეს და შეამჩნევთ, რომ ემსი პოკოს გულის თვალებით უყურებს და ასევე გამოშვებულია სხვა მასალებიც. ჩვენ ნამდვილად არ ვიცით, ხვდებიან თუ არა ჩუმად ერთმანეთს, მაგრამ ვიცით, რომ მას უმცირე მოსწონს პოკო, რაც პოკოს ემსის ნათესავის სურს გამორიცხავს. და ამიტომაც ვფიქრობ, რომ ფრენკი არის ემსის მამა და ეს ნამდვილად აზრიანი ფაქტია, რადგან ამ ანიმაციაში ხედავთ მორტის და ფრენკს, რომლებიც ძალიან გვანან ძმებს. ისინი ჭურჭელზე ჩხუბობენ, ერთმანეთს დასცინიან და ასევე როგორც ჩანს ერთად ცხოვრობენ, რაც აზრიანი იქნება თუ ისინი ძმები არიან. ტექნიკურად ისინი შეიძლება უბრალოდ თანაცხოვრები იყვნენ და ან რამე ამდაგვარი, მაგრამ მე ძმებზე ვჩერდები, რაც შეეხება ემსის დედას, არ მგონია, რომ ის ჯერ თამაში ხვდებოდეს. ბოლო ურთიერთობა, რომლის შესახებაც ვიცი, გარდა მისტერ ფისა და გეილის ერთად მუშაობისა და ბიზ როსას ასისტენტობისა, არის ის, რომ პაიპერი და რიკო ხვდებიან ერთმანეთს. ამის პირველი დადასტურება მოხდა მეკობრეების თემატიკის Brawl Days განახლებაში, რომელიც გასულ დეკემბერში ჰქონდა. უმეტესად დერილის გემის გარემო ასე გამოიყურება, მაგრამ სასჯობაო სეზონის განმავლობაში თუ იმავე მატჩში რიკო და პაიპერი თამაშობენ, გამოჩნდებოდა საზუნა. და თუ არ იცოდით, საზუნას ქვეშ კოცნა ბევრ კულტურაში სადღესასწაულო ტრადიციაა, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის მათი სიყვარულის მტკიცებულება. ახლახან გასულ Sugar and Spice ანიმაციაში ხედავთ, როგორ უგზავნის პაიპერი რიკოს კოცნას, შემდეგ კი აფეთქებას, მაგრამ ეს Brawl Stars-ია. მაგრამ ეს მტკიცებულება მეუბნება, რომ დადასტურებულია, რომ პაიპერი და რიკო ერთმანეთს ხვდებიან. ეს მართლაც საინტერესო ურთიერთობა, რომელიც ჯერა რეალურად მიმდინარეობს Coach Flapjack-ისგან, ფანა არტისტისგან. რაც ამბობერი ვისაუბროთ, ჩვენ ყველა ვიცით, რომ პაიპერს და რიკოს ერთმანეთი მოსწონთ და ეს დადასტურებულია. ასევე მინდა გითხრათ, რომ ზოგი ბრაულერი არ მოხდა ამ ვიდეოში, მაგალითად ბელი და სემი, რადგან წინა ვიდეოში მათზე ვისაუბრე, ამიტომ აუცილებლად უნდა უყუროთ გასულ ვიდეოებს, რომ არ გამოგრჩეთ. ვიდეო კი დასასრულს მივახოდა და მოიცა. გათამაშება მგონი სულ დაგვავიწყდა. თქვენთვის ვათამაშებ 3 ასეთი ემბერის უმაგრეს skins. გამარჯვებული ძალიან მალე გამომდება, რა თქმა უნდა, თუ შეასრულებ წესებს, თუ დალაიქებ ამ ვიდეოს, თუ გამოიწერა არხს და თუ გააქტიუროს არის ლექს და ადევნებ ჩემს სხვა ვიდეოებს თვალს. წესები ძალიან ადვილია, ამიტომ რას ველოდები, შეასრულე და მოიგე ემბერის skin-ი. კარგით, ეხლა კი ნამდვილად მივახდა ვიდეო დასასრულს. მადლობა რომ იყურეთ, ნახვამდის.